საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. ჩვენი გაკვეთილის თემაა გეომეტრიული გარდაქმნები, ღერძული სიმეტრია. თქვენ ხედავთ აი სურათი, სადაც გამოსახულია შენობის ფასადი. გავლებულია წრფე. თუ წარმოვიდგენთ, რომ ეს ფურცელი გადავკეცეთ წრფეზე, ფასადის ერთ გამოსახულების ერთი ნაწილი შეუთავსდება გამოსახულების მეორე ნაწილს. ასეთ შემთხვევაში ვამბობთ, რომ გამოსახულება სიმეტრიულია ღერძის მიმართ, წრფის მიმართ. იგივე შეიძლება ითქვას მეორე შენობის გამოსახულებაზეც. ეს გამოსახულებაც სიმეტრიულია აი ამ წრფის მიმართ. მომდევნო ფოტოზე გამოსახულია ხის მერქანი, რომელიც გახერხილია ვერტიკალურად და თქვენ ხედავთ, რომ ეს გამოსახულებაც სიმეტრიულია აი ამ წრფის მიმართ. აქ კარია გამოსახული ორნამენტიანი, აქაც გავლებულია წრფე და ხედავთ, კარიც სიმეტრიულია აი ამ ღერძის მიმართ და სხვა ფიგურებზეც იგივე შეიძლება ითქვას. ბუნებაში უამრავი მაგალითის მოყვანა შეიძლება სიმეტრიული ფიგურებისა. აი მაგალითად, მე აქ მაქვს პეპელა, ჩვენი ფოტო შავ-თეთრია, თქვენიცით რა ლამაზია პეპელა და ამ სილამაზეს განაპირობებს ფერთა შეხამებასთან ერთად მისი სიმეტრიულობაც. ამჯერად ვნახოთ, როგორ დავაზუსტოთ, რამდენბარეობა აქვს ღერძის მიმართ სიმეტრიულ წერტილებს. დაფაზე თქვენ ხედავთ X-ი და X-შტრიხი, ეს წერტილები სიმეტრიულია A წრფის მიმართ. A წრფე მართობულია X-X-შტრიხის, აი ამ წრფის, და მანძილი O-X-ი ტოლია O-X-შტრიხ მანძილის. ახლა კი დეკარტის კოორდინატთა სისტემაში ავაგოთ სამკუთხედი, შემდეგ კი ამ სამკუთხედის სიმეტრიული სამკუთხედები ღერძების მიმართ. დავუშვათ. გვაქვს ორი ურთიერთმართობული X და Y ღერძები. განვიხილოთ რაიმე A წერტილი, რომლის კოორდინატებია A 1 1. B კოორდინატებით შესაბამისად ნახოთ, B-ის კოორდინატებია 2 3. B 2 3. C წერტილიდან ავიღოთ სადმე სიბრძეზე პირველ მეოთხედში. C წერტილის კოორდინატებია 3 2. აი შევაერთოთ წერტილები, მივიღებთ ABC სამკუთხედს. Y ღერძი შევასწოროთ მცირედ. ახლა კი ავაგოთ ABC სამკუთხედის სიმეტრიული სამკუთხედი Y ღერძის მიმართ. A წერტილის სიმეტრიული წერტილი ვიპოვოთ. დავარქვათ მას A შტრიხ. ვიპოვოთ ასევე C წერტილის სიმეტრიული წერტილიც. ანუ ჩვენ ვცდილობთ ტოლ მანძილზე გადავზომოთ Y ღერძიდან. აი თქვენ ხედავთ, C-შტრიხ არის სიმეტრიული C წერტილისა და ვიპოვოთ ასევე B წერტილის სიმეტრიული წერტილიც.
დავარქვათ მას B შტრიხი. Შევაერთოთ მიღებული A შტრიხ, B შტრიხ, C შტრიხ წერტილები. Маш მივიღეთ ABC სამკუთხედი სიმეტრიული A'B'C'D სამკუთხედი. Დაუკვირდეთ კოორდინატებს. Რა ცვლილება აქვს კოორდინატებს? Ნახოთ, A-ს კოორდინატებია 1 1, შესაბამისად მიღებული ღერძული სიმეტრიით მიღებული წერტილის კოორდინატებია -1 1. B-ს კოორდინატებია 2 3, მიღებული B-შტრიხ წერტილის კოორდინატები არის, როგორც ხედავთ, -2 3. ხოლო C-ს კოორდინატები არის 3 2. ხოლო ღერძული სიმეტრიით მიღებული C-შტრიხ წერტილის კოორდინატები არის -3 2. C-შტრიხ -3 2. შევადაროთ, როგორ ხედავთ, A წერტილის აბცისა იყო 1, A-შტრიხის აბცისაა -1. ანუ აბცისები მოპირდაპირე რიცხვებია, ორდინატები კი ერთი და იგივე. იგივე შეიძლება ითქვას B და B-შტრიხ წერტილებზე. Абцисები 2 минус 2, ორივე შემთხვევაში ორდინატი 3. C წერტილი და C-შტრიხ წერტილისთვისაც აბცისები მოპირდაპირე რიცხვებია, ორდინატები კი ერთი და იგივე. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია განვაზოგადოთ, თუ სიბრტყეზე გვაქვს რაიმე MXY წერტილი, მაშინ Y ღერძის მიმართ სიმეტრიისას მიიღება M წერტილიდან M შტრიხ წერტილი, რომლის კოორდინატებია M-XY. ამჯერად ვნახოთ, როგორი სახე ექნება ABC სამკუთხედის სიმეტრიულ სამკუთხედს X ღერძის მიმართ და ასევე დაუკვირდეთ შესაბამისად მიღებული წერტილების კოორდინატებსაც. ავაკოთ X ღერძის მიმართ A წერტილის სიმეტრიული წერტილი. დავარქვათ A 2 შტრიხი. B წერტილის სიმეტრიული წერტილი. დავარქვათ ამ წერტილს B 2 შტრიხი და C წერტილის სიმეტრიული წერტილი. დავარქვათ C 2 შტრიხი. მიღებული წერტილები შევაერთოთ. აი თქვენ ხედავთ სამკუთხედს, რომელიც სიმეტრიულია ABC სამკუთხედისა X ღერძის მიმართ. ჩავწეროთ შესაბამისად მიღებული სამკუთხედის წვეროებისათვის აი ამ წერტილების კოორდინატები. აი ეს შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ჩანაწერი. ჩვენ ამჯერად უკვე წერტილებს დავარქვით A 2 შტრიხი, B 2 შტრიხი, C 2 შტრიხი. ნახოთ, A 2 შტრიხის კოორდინატებია ეს არის 1 და -1. ორდინატია 1 -1. ჩავწეროთ 1 -1. B 2 შტრიხის კოორდინატები აბცისა 2-ა, ორდინატი კი -3. -3. C 2 შტრიხისათვის აბცისა 3-ა და ორდინატი კი -2. როგორც ხედავთ, A და
აური შტრიხის აბცისები ერთნაირია, ორდინატები კი მოპირდაპირე. იგივე შეიძლება ითქვას B და C წერტილებისათვის, ასევე B2 შტრიხ, C2 შტრიხ წერტილებს. აქვს იგივე აბცისები, ორდინატები კი მოპირდაპირე. ასე რომ შეგვიძლია განვაზოგადოთ. სიბრტყეზე ნებისმიერი MX, Y წერტილი X ღერძის მიმართ სიმეტრიისას გვაძლევს ახალ წერტილს, ჩვენ აქ M არ აქვს მნიშვნელობა M შტრიხს დავარქმევთ თუ M2 შტრიხს ამ შემთხვევაში და M შტრიხ მიიღება კოორდინატებით X - Y. ამჯერად შევასრულოთ ერთი სავარჯიშო. ამოცანის შინაარსი ასეთია. საკოორდინატო სიბრტყეზე დახაზეთ ABCD მართკუთხედი. A კოორდინატებით 2 - 2.5 მეათედი, B 2 7.5 მეათედი, C 9.7 - 5.5 მეათედი და D 9 - 2.5 მეათედი. დახაზეთ ABCD მართკუთხედის სიმეტრიის ღერძები და ასახელეთ სიმეტრიის თითოეული ღერძის აქ სიტყვა შევამოკლეთ თითოეული ღერძის რაიმე ორი წერტილის კოორდინატები. იპოვეთ სიმეტრიის ღერძების გადაკვეთის წერტილის კოორდინატები. შეუდგეთ სამუშაოს, დავხაზოთ საკოორდინატო ღერძები. X ღერძი, Y ღერძი. შევარჩიოთ ერთეულოვანი მონაკვეთი და ავაგოთ A წერტილი კოორდინატებით 2 - 2.5 მეათედი. აი 2 1 2 3. აი აქ გვექნება რიცხვის შესაბამისი წერტილი - 2.5 - 3 ჩავწეროთ -2. აქ კი ბუნებრივია გვექნება -2.5 მეათედი. ეს მართკუთხედის აწვერო. B-ს კოორდინატებია 2 - 7.5 მეათედი. 1 2 3 4 5 6 7 8 და აქ დავწეროთ რომ ეს არის დანაყოფი 8. 7 აქ კი გვექნება 7.5 მეათედი. და აი ჩვენი მართკუთხედის მეორე წვერო B წერტილი. C წვეროს კოორდინატებია 9 და 7.5 მეათედი. 3 4 5 6 7 8 9. აი აქ გვაქვს მეცხრე დანაყოფი და -2.5 მეათედი. D წერტილი 9, ჩვენ გვაქვს D წერტილი აგებული და C დიახ, აი ეს არის D წერტილი, C წერტილი კი გვაქვს 9 და 7.5 მეათედი. აი C წერტილი კოორდინატები 9, აბცისა არის 9, ორდინატი კი 7.5 მეათედი. ავაგოთ ამჯერად უკვე ABCD მართკუთხედი შევაერთოთ აგებული წერტილები. სამუშაოს ერთი ნაწილი შევასრულეთ, გავასუფთავოთ ნახაზი და გავაგრძელოთ შემდეგი დავალების შესრულება. აი აქ ჩვენ გვაქვს დანაყოფი 2.
მაშინ ასე ABCD სამკუთხედი აგებული, უკაცრავად ABCD მართკუთხედი აგებულია ამჯერად, უნდა დავხაზოთ ჩვენ ამ მართკუთხედის სიმეტრიის ღერძები. ბუნებრივია მართკუთხედის სიმეტრიის ღერძმა უნდა გაიაროს ადე მონაკვეთის შუა წერტილზე. როგორც ხედავთ, ადე მონაკვეთის სიგრძე არის ისეთივე, როგორიც არის მანძილი 2-დან 9-მდე, ანუ 7 ერთეული. 7-ის ნახევარი არის 3.5 მეათედი. ანუ აი ამ ნახევრის სიგრძე უნდა იყოს 3.5 მეათედი. 2-ს თუ დავამატებთ 3.5 მეათედს, მივიღებთ 5.5 მეათედს. ანუ დანაყოფი 3 4 5 5.5 მეათედი კი აი აქ გვექნება. ასე რომ ვერტიკალურად აი აქ თუ მოვნიშნავთ წერტილს, სიმეტრიის ღერძი სწორედ ამ წერტილზე გაივლის და აი აქ თუ წარმოვიდგენთ მართობულ წრფეს, აი ჩვენ უკვე ვაგებთ მართკუთხედის სიმეტრიის ღერძს. ერთხელ კიდევ შეგახსენებთ, აი ამ დანაყოფის მოძებნა ჩვენ ასე გავაკეთეთ, ესე იგი ვიპოვეთ მანძილი 2-დან 9-მდე არის 7 ერთეული, გავანახევრეთ 3.5 მეათედი მივიღეთ, 2-ს დავამატეთ 3.5 მეათედი და აი აქ არის დანაყოფი 5.5 მეათედი. შეგვეძლო ასეც მოგცეულიყავით. 2-ს მივუმატოთ 9 არის 11, გავანახევროთ არის 5.5 მეათედი. მაშასე ერთ-ერთი სიმეტრიის ღერძი უკვე აგებულია, მართკუთხედს აქვს კიდევ მეორე სიმეტრიის ღერძი. თუ გავავლებთ AB მონაკვეთის შუა წერტილზე X ღერძის პარალელურ წრფეს, ანუ იგივე AB მონაკვეთისადმი AB წრფის მართობულ წრფეს, მივიღებთ სიმეტრიის ღერძს, მეორე სიმეტრიის ღერძს ABCD მართკუთხედისთვის. ამჯერად ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ აი რომელ წერტილზე გაივლის აი ეს მართობული წრფე, სწორედ იმ ხერხით, რომელზედაც უკვე ვისაუბრეთ. როგორც ხედავთ, მაშ აი აქ ამ წერტილის კოორდინატი არის -2.5 მეათედი, -2.5 მეათედს დავუმატოთ 7.5 მეათედი და გავყოთ 2-ზე. ეს არის 5-ის ნახევარი, ანუ 5 მეორედი. უდრის 2.5 მეათედს. ანუ 1 2 2.5 მეათედი და აი დაახლოებით აი აქ უნდა იყოს და ჩვენ შეგვიძლია უკვე გავავლოთ სიმეტრიის ღერძი. მეორე დავალებად შევასრულეთ აგებულია სიმეტრიის ღერძები. დაასახელეთ სიმეტრიის ღერძის რაიმე ორი წერტილის კოორდინატები თითოეული ღერძისათვის. ეს დანაყოფი რომ 2.5 მეათედია, აი აქ მოვნიშნოთ, მაშ ასე. ამ ღერძის წერტილებს, რომელი წერტილიც არ უნდა ავიღოთ, აფცისა იქნებათ 5.5 მეათედი. ასე რომ დაუშვათ, ვიღებთ წერტილს, რომლის ორდინატია, აი აქ ჩვენ გვაქვს 1 2 3 4 5, აი მეხუთე დანაყოფი. აი ამ წერტილის კოორდინატები, დავარქვათ მას, ვთქვათ M წერტილი. M წერტილის კოორდინატები იქნება აფცისა, როგორც უკვე აღნიშნეთ, 5.5 მეათედი. ორდინატი კი 5. მეორე წერტილი მას დავარქვათ N. შეგვიძლია ნებისმიერად, აი თუნდაც აი ეს წერტილი მოვნიშნოთ, N წერტილი დავარქვათ მას. N წერტილის კოორდინატებია აფცისა ისევ 5.5 მეათედი, ორდინატი კი 7.5 მეათედი. ასევე უნდა ვიპოვოთ, უფრო სწორად დავასახელოთ, ნებისმიერი ორი წერტილი აი ამ მეორე აბცისათა ღერძიდან, ანუ აბცისათა ღერძის რომელიმე ორი წერტილი დავასახელოთ. აი თუნდაც აი ეს წერტილი დავარქვათ მას E. E წერტილის კოორდინატებია 2 და 2.5 მეათედი. დავასახელოთ აი ამ ღერძის კიდევ რომელიმე სხვა წერტილი. აი მაგალითად აი ეს წერტილი თქვენ ხედავთ აქ 1 2 3 4 5 6 7. აი ამ წერტილის
შესაბამისი დანაყოფი აი ეგ დანაყოფზე, შესაბამისი რიცხვი გვაქვს 7 და ამ წერტილის კოორდინატებია F 7 2.5. შემდეგი დავალებაც შევასრულეთ. ახლა კი ვიპოვოთ სიმეტრიის ღერძების გადაკვეთის წერტილის კოორდინატები. როგორც ხედავთ, აი ამ წერტილს დავარქვა, თქვათ, ეს არის კაცერტილი, კაცერტილის აფსისა 5.5-ია, ორდინატი კი 2.5. ჩავწეროთ K 5.5, ორდინატი 2.5. დავალება შესრულებულია. შევაჯამოთ. ჩვენ გავიცანით გეომეტრიულ გარდაქმნას, ღერძულ სიმეტრიას. MX, Y და M-X, Y წერტილები Y ღერძის მიმართ სიმეტრიული წერტილებია. ხოლო MX, Y და MX-Y წერტილები X ღერძის მიმართ სიმეტრიული წერტილებია. ამით გაკვეთილი დასრულდა. გისურვებთ წარმატებებს.